ახლა რო ვაანალიზებთ, რაც ხდება საქართველოში ბოლო 30 წლის განმავლობაში, თითქოს მოსალოდნელი იყო, თუმცა ჯობდა თავიდან აგოცილებინა. მოსალოდნელი რა იყო? რომ საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ქართულ საზოგადოებაში გაჩნდა, რომ საბჭოთა პერიოდში ჩამოყალიბებული ქართული საზოგადოება, ხელოვნური კვაზი საზოგადოება და სახელმწიფოებრიობა, სადაც ყველაფერი იყო გაშალაშინებული, გასუფთავებული და ემსახურებოდა საბჭოთა იდეოლოგიას და საბჭოთა კავშირში არსებულ სტანდარტებს. როგორც კი ჩამოიშალა საბჭოთა კავშირი, ის როლის არ გეგმავდა მას, ხელში შექმნა სტერილური საზოგადოება, სადაც სკოლიდან მოყოლებული გვასწავლდნენ როგორც რაღაც მონოეთნიკურ, მონორელიგიურ თუმცა კვაზი რაღაც მომენტებს, სადაც ქართველების უმრავლესობა, ეს არის ეთნიკური, საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა, ეს არის ეთნიკური ქართველები, მართლმადიდებლები, ლიტერატურა მართლმადიდებლური, ასე შემდეგ და გვავიწყებდნენ და გვავიწყეს ახდებოდა საბჭოთა იმპერიამდე. როცა საქართველოს დღევანდელი ტერიტორია იყო საკმაოდ მრავალფეროვანი, იყო მრავალრელიგიური, მრავალეთნიკური და ეს საუკუნეების მოდიოდა. პირველ როგორც კი ქრისტიანობა შეიქმნა, მაშინვე გავრცელდა საქართველოს ტერიტორიაზე, როგორც ისლამი შეიქმნა, მაშინვე გავრცელდა საქართველოს ტერიტორიაზე და მუდმივად თანაცხოვრობდა ორი უდიდესი ცივილიზაცია ერთად. ამ ფონზე მოდის უკვე რუსეთის იმპერია, რომელიც ამას ყველაფერს იღებს როგორც საჩუქარს, იმიტომ ქართულებმა ვაჩუქეთ ჩვენ რუსეთის იმპერიას მართლმადიდებლობიდან გამომდინარე ტერიტორია და სუვერენიტეტიც, მაგრამ საბჭოთა იმპერია იყო ყოველ უკუღმართი, აბსოლუტ არ შეესაბამება არანაირ სტანდარტებს და აქ მოხდა გაყინვა რაღაც გარკვეული პროცესების. აი ესა მოვედით საბჭოთა კავშირის დაშლამდე, სადაც უცებ აღმოჩნდა, რომ თითქოს ჩვენ ყველა ვართ მართლმადიდებელი, ჩვენ ყველა ვართ ქართველები, რაც სინოდოს არ შეესაბამებოდა და როგორც კარები გაიხსნა, როგორც კი საზღვრები გაიხსნა, როგორც იდეოლოგები მოიხსნა, უცებ აღმოჩნდით ჩვენ დაუბრუნდით ქართველების დიდი ნაწილი მართლმადიდებლობას, იმიტომ რომ მანამდე აგრძელული იყო. მაგრამ ამოვედოს ჩვენი შვილები, ჩვენი მოქალაქეები, ჩვენი თანამოქალაქეები დაუბრუნდნენ თავიანთ რელიგიებს, თავით ენებს, თავის კულტურებს და უცებ აღმოჩნდა, რომ ჩვენი თაობები იყო განზარცული რელიგიიდან, იმიტომ რომ ათეისტო საზოგადოებაში ვიზრდებოდით, მაგრამ მოვიდა ახალგაზრდობა, წარფელი არ არაფერი საერთო არ აქვს საბჭოთა კავშირთან და ისინი შეერაღებული არიან ორი ძლიერი და სახიფათო იდეოლოგიით, ერთი მხრივ ეთნიკური ნაციონალიზმით, მეორე მხრივ რელიგიური ნაციონალიზმით, არა მარტო ქართველები, არა ქართველებიც, ჩვენი მოქალაქეები. მაგრამ სწორედ აქ არის სახელმწიფოს პრობლემა, უკვე ჩვენი დღევანდელი. რა შეიძლება სახელმწიფო? ის მხარს უჭერს მრავალფეროვნებას და ათანასწორებს ყველას, თუ რომელიღაც ჯგუფებზე ახდენს მეტ ფსონსდებს და მეტ პოლიტიკას, სახელმწიფოს პოლიტიკას ახორციელებს რომელიმე ჯგუფების საშუალებით. სამწუხაროდ ხდება ეს მეორე. და იქ ხდება იმ მცირე ჯგუფებზე ჯგუფების გამოყენება, რომლებიც თავის თავთვლიან ქართველებად და მართლმადიდებლებად და მათზე მათი საშუალებით ახდენენ რაღაც გარკვეული პროექტის ახორცელებას, რაც პირველში დარტყმის ქვეშ აყენებს ამ ხალხს, ვინც იქ ცხოვრობს. ჩვენს ნახეთ ბუკნარშიც, ჩვენს ნახეთ დმანისში, სადაც ადგილზე ცხოვრები ეთნიკური მართლმადიდებელი ქართველები გზნობენ თავს დაუცველად. დაუცველად, იმიტომ რომ გზნობენ, რომ მათ გარშემო, მათი სამეზობლოში არსებული მუსლიმური საზოგადოება თავის უფლებებს მოითხოვს და მათ თავის უფლება აქვს, მოქალაქეები არიან. მე თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ მათ შეიძლება ვწდებოდე, მაგრამ მათ არ ესმით ეს გამოწვევა. და მათ გონეთო, თუ დღეს მოახერხებენ ჩაახშონ, გვერდზე გადაწიონ, უგულყონ და ქვია ყველგან არ მიაქციონ ეთნიკური თუ რელიგიური უსაფრთხოების და სხვა უსაფრთხოების წარმომადგენლების ინტერესებს, ეს გაესა, ეს ჩაივლის თავის, ეს არ ჩაივლის პირიქით, ეს შიგნით შედის, ეს ტკივილი და ადამიანები არენდობიან სახელმწიფოს.